ხალხის მხარდაჭერის გარეშე და ხალხის წინააღმდეგ ნაციონალური მოძრაობა ჩვეულებას არ ღალატობს და ამჯერადაც ანტისახელმწიფოებრივად მოქმედებს კამპანია, რომელსაც ოპოზიციის რადიკალური ნაწილი როგორც ირკვევა, ბოლო იმედად განიხილავს, ისევ საზოგადოების საზიანო გადაწყვეტილებაში ბრიუსელის დარწმუნება. მეგინ არსაუძის რეპორტაჟი. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ვეუბნებით ჩვენს პარტნიორებს, ეს იყო წარსულში, ეს არის ახლა და ეს იქნება მომავალში კიდევ უფრო მეტი ძალით. რასაც წარსულში აკეთებდნენ, დღესაც რომ ანალოგიურს იმეორებენ, ამაზე მედიაში გავრცელებული ინფორმაცია მიუთითებს. პრაიმ ტაიმი ოპოზიციის უცვლელ ანტისახელმწიფოებრივ პოლიტიკაზე წერს. ირკვევა, რომ ყველა მხრივ წარუმატებელ ოპოზიციას ხელისუფლებაში მოსვლის ერთადერთ გზად ისევ საპროტესტო მუხტის გაზრდა წარმოუდგენია. ამასაც ვერ ახერხებენ და გადაწყვიტეს, რომ გამოსავალი ქართველი ხალხის დასჯაა. შესაბამისად, უცხოელ პარტნიორებს უვიზო მიმოსვლის შეჩერებას სთხოვენ. სააგენტოს მიერ გავრცელებულ ამ ინფორმაციას რადიკალები უარყოფენ. ხელისუფლების ოპონენტები მეორე დღეა თავს ერთმანეთის მიყოლებით იმართლებენ. სწორედ ამ რიგის მიხედვით მოუწია იმავეს გამეორება გიორგი ბარამიძესაც. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა მოახდინონ ძალიან მკაფიო გამიჯვნა. საქართველოს მოსახლეობის 99%-თან მიმართებაში უნდა იყოს შენარჩუნებული ვიზა ლიბერალიზაცია. ოპოზიციის ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკური დღის წესრიგი დიდი ხანია ქვეყნის ფარგლებს გასცდა. მხარდაჭერის არ მქონე პოლიტიკოსებს ხელისუფლებაში მოსვლა არჩევნების გზით არ შეუძლიათ, მასშტაბურ აქციებსაც ვერ მართავენ, ამიტომ ცდილობენ ტრადიციულ მეთოდს მიმართონ და ქვეყანა უცხოეთიდან დააზიანონ. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ სამწუხაროდ ამ ეგრეთ წოდებული ვითომ ოპოზიციის ნაცმოძრაობის ლიდერები აღიარებენ იმას, რომ ხელისუფლების წყარო მათთვის არის ბრიუსელი და არა თქვათ ქართველი ხალხი. ესენი აღიარებენ არა მარტო განცხადებებით, არამედ ქმედებებითაც დადიან ბრიუსელში ნაცვლად იმისა, რომ იარონ საზოგადოებაში. რადიკალებისთვის ხელისუფლების წყარო არა ხალხი, არამედ ბრიუსელის კაბინეტებია. ევროპულ დედაქალაქებში ოპოზიციის სიარული და ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედება საზოგადოებას წარსულშიც არაერთხელ უნახავს. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მოთხოვნა, რომელზეც ისინი აქამდეც მუშაობდნენ, თუმცა ახლა უკვე ერთადერთი ყველაზე აქტიური სამიზნე ეს პუნქტია. მათი მხრიდან არის პირდაპირ ქართველი ხალხისთვის ზიანის მიყენების მცდელობა. იმედი გვაქვს, რომ ევროინსტიტუციები, რომლებმაც რაციონალურად და რაც თავარია სამართლიანად უნდა იმსჯელონ ამ საკითხზე, ამ უგუნურ და თავზე ხელაღებულ გადაწყვეტილებას არ დათანხმდებიან. ჩვენ გვახსოვს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული პერიპეტიები და მათი ნეგატიური როლი, უფრო ადრე გვახსოვს ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით, ასევე მათ მიერ ატალახებული კაბინეტები სხვადასხვა შესაბამის ევრობიუროკრატების მისაღებებში. მათი სახით საქმე გვაქვს ანტისახელმწიფოებრივ ძალასთან, რომლის მიზანიც არის საკუთარი მერკანტილური პოლიტიკური მიზნების მიღწევის ფონზე მაქსიმალურად სამწუხაროდ დააზიანოს სახელმწიფოებრივი ინტერესები, ქართული საზოგადოება. ქართული ოპოზიციური პარტიების ნაწილი წარმოადგენს იმ პოლიტიკოსების გაერთიანებას, რომლებსაც საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლა ქართველი ხალხის მხარდაჭერის გარეშე და ქართველი ხალხის დასჯის შედეგად სურს.